ჩამოვყალიბდით დაცვის გუნდად. ეს ესე ჩანს, ხო, რომ დაცვის გუნდი ვართ, მაგრამ რაღაცა მომენტში ეს ემოციური ინტენსივობა, რომელზეც შენ ლაპარაკობ, რაღაც მომენტში იქ მაინც ეს შეუძლებელია, აი ესე, როდესაც შენ ფლობა გაქვს სიტყვაზე 20% და 30% ბურთის და დანარჩენი აქ მოწინააღმდეგეს, ნუ სულ წითელ ზოლში თამაში, ეხლა წარმოიდგინე რა როგორი კონცენტრაცია გჭირდება, რომ შენ ეს არ და ეს გამორიცხულია ეს ამბავი. აქედან გამომდინარე, რაღაცა ჩვენ ვისაუბრეთ და ვიფიქრეთ მერე, რომ იქნება მენტალობა დამცველი ტიპის, ვთქვათ, და იმას ვგრძდით, დავუშვათ დამცველს, მაგარ დამცველს, კლდე დავუშვათ და ისეთი როგორც იყვნენ თავის დროზე შარბუკა და დათო კაჭარავა 12-ცა, როგორც კლდე ისე იდგნენ, თუმცა ჩემ გემოვნებაში 12-13-ში ეგენი უფრო სხვაგან ჯდებოდნენ, მაგრამ აი ისეთი ბიჭები. ნუ ეხლა იქნებ რაღაცები მოვიფიქროთ ისეთი, რომ თანდათან შევცვალოთ ეს მომზადების და მენტალობით შემტევი ბიჭი ბავშვი იქნებ ავზარდოთ.